Armatevit, Gart Mevin, Tam, Sergeant Evo Kapalı. Ve Dalia Olay. Onu da başka dedi manu, adamı beni aldım. Adamı korkunç da rol mafodis. Sıçrat kılıza evi zorla. Kursu da kalmış mı kadar adam? Şimdi de o bölmedi şey matemik gavit ama sarşı olmadı. Sözde bu დღეს არ მნიშვნელოვანი დღე არა მარტო პირველი ბრიგადისთვის, არამედ მთელი შეიარაღებული ძალებისთვის, ვინაიდან ეს ბრიგადა ნამდვილად თავის ჩამოყალიბების დღიდან იყო სამჭედლო ოფიცერთა კადრების, თუკი საქართველოში ამე სასიქადულო განხორციელებულა შეიარაღებული ძალების მიერ ერთ-ერთი იყო პირველი ბრიგადა, ის თავისთავში აერთიანებდა ისეთ დანაყოფებს, როგორც არის შავნაბადას ბატალიონი, ავაზას ბატალიონი, თეთრი არწივის ნაწილი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბერმა ოფიცერმა აქ აიდგა ფეხი, რომელიც დღეს მსახურობს ეს წარმატებით შეიარაღებულ ძალებს. მე მიამაყება და მოხარული ვარ, რომ ვარ პირველი ქვეითი ბრიგადის სერჟანტი და ვემსახურები ჩემ ქვეყანას, ჩემ ერს, როგორც პირველი ქვეითი ბრიგადის ჯარისკაცი და როგორც პირველი ქვეითი ბრიგადის სერჟანტი.